მოგესალმებით აგვისტოს ამბოქსინგით. ვასრულებთ ზაფხულს გელაწულაძის ნამუშევრით ისევ შეყვარებული ყირამალას სერიიდან და გადავიდეთ პროდუქტებზე აგვისტოს ბოქსი დაგიკომპლექტეთ. ძირითადად თავისმოვლის საშუალებებით, ნიღბებით, მზის ხაზის პროდუქტებით და დეკორატიული კოსმეტიკაც მოვარგეთ ზაფხულს და რუჩს. დავიწყოთ ევოლუდერმით. ეს არის შხაბგელი მონოის ზეთით. ამ ზეთს აქვს ისეთი გამყოლი და არაჩვეულებრივი სურნელი, რომ ზაფხულში ამის გამოყენების შემდეგ შეგიძლიათ სუნამოც კი აღარ გამოიყენოთ და სრული ზომა წარმოდგენილია ავერსის სააფთიაქო ქსელში. ნიუქსის მზის ხაზიდან გვაქვს შამპუნი ორი ერთში, რომელიც გამოიყენება როგორც თმაზე, ასევე სხეულზე. ის წარმატებით აშორებს და მარტივად ქლორის ნარჩენებს, ახანგრძლივებს რუჩს, ატენიანებს და აღადგენს კანს როგორც სხეულზე, ასევე სკალპზეც, ანიჭებს თმას ბზინვარებას და სიმსუბუქეს და აქვს ტკბილი ფორთოხლის და ვანილის ძალიან სასიამოვნო სურნელი. Და კომფორტულია მოგზაურობისას თან წასაღებად, იმიტომ რომ არის ორი ერთში. ბიოოილის სახის და სხეულის ზეთი. მასში შედის ადაე ვიტამინები, შედის როზმარინის, ლავანდის, გვირილის ზეთები და ეს ზეთი თავისი ჯადოსნური თვისებებით უმკლავდება ისეთ რთულ პრობლემასაც კი, როგორც არის მაგალითად სტრიების გაუფერულება და გაუმჯობესება. ბოქსების ვარიაციებში გვაქვს ესეთი საზაფხულო და საყვარელი კოსმეტიკური ჩანთები ლაკუღბოტესგან და შიგნით მინი პროდუქტები. ერთი არის დამამშვიდებელი და დამატენიანებელი დღის კრემი, რომელიც ფორმულირებულია სალდობერნის თერმული წყლის ბაზაზე. მასში შედის არგანის ზეთი, ასევე შედის გვირილის წყალი, რომელიც ცნობილია თავისი დამამშვიდებელი თვისებებით. მეორე არის ნექტარის გელი, რომელიც ასევე სალდობერნის თერმულ წყალზეა დამზადებული, შედის მასში შინსკარაკი და ჭინჭრის ექსტრაქტი, რომლის წყალობითაც ის ებრძვის პირველად ასაკობრივ ნიშნებს და ნაოჭებს. და ეს ფანტასტიკური ბრენდები, ლაკუღბოტე, ბიოოილი, ნიუქსი წარმოდგენილია GPC სააფთიაქო ქსელში. ახალი გერმანული ბრენდი ლავერა, რომელიც 100% ნატურალურ ინგრედიენტებზეა დამზადებული, არის ეკომეგობრული და ვეგანური, შეფუთვაც კი არის ბიოდეგრადირებადი და არ იტესტება ცხოველებზე. მე ახლა ხელში მიჭირავს სხეულის სკრაბი, რომელშიც შედის წვრილი ჟოჟობას ნაწილაკები, ასევე მასში შედის ორგანული ყურძნის ექსტრაქტი და მწვანე ყავა. ყურძნის ექსტრაქტი არის სერიოზული ანტიოქსიდანტი, მწვანე ყავა მდიდარია კოლაგენით. გვაქვს ლავერას ტუჩის ბალმი ჯოჟობას და ნუშის ზეთებით, რომელიც იცავს ტუჩს გამოშრობისგან, რაც ძალიან საჭიროა ზაფხულში. გვაქვს ნიღბები ორი სახეობის, წასასმელი ნიღბები და დასაფენი ნიღბები. წასასმელი ნიღბებიდან გვაქვს პიტნის გამწმენდი ნიღაბი, რომელშიც შედის მინერალური თიხა და ზღვის მარილი. მეორე არის მკვებავი ნიღაბი. ეს ნიღბები უნდა წავისვათ გასუფთავებულ სახეზე 15 წუთით, შემდეგ ჩამოვიბანოთ. თითო ნიღაბში არის ორი დოზა. დასაფენი ნიღბებიდან გვაქვს ძალიან საინტერესო შემადგენლობები. ერთი არის ჟოლოს და დრაკონის ხილის ნიღაბი. ჟოლო არის მდიდარი C ვიტამინით და დრაკონის ხილს ადრე იყენებდნენ როგორც აი მზისგან დამწრობის შემდეგ საშუალებას. ამიტომ ეს ნიღაბი იდეალური იქნება, რომ გამოიყენოთ მაგალითად გარუჯვის შემდეგ. შემდეგი ნიღაბი არის ჰიალურონის მჟავით და ასევე ამ ნიღაბსაც გააჩნია ბრძოლის უნარიანობა მზის ხივების მავნე ზემოქმედებასთან. ამიტომ გარუჯვის პერიოდში ესეც ძალიან კარგად გამოგადგებათ. და მესამე არის პიტნის ნიღაბი, რომელიც აცოცხლებს კანს და აღადგენს. და ეს ნიღბები და ყველა ლავერას პროდუქტი წარმოდგენილია მხოლოდ ფარმადეპოში. აგვისტოს ყველა ბოქსში გვაქვს ორ-ორი ნიღაბი. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ სკინფუდის ნიღბები ვეჯეგარდენის ხაზიდან. ერთი არის ტაფილოს ნიღაბი ბეტა-კაროტინით, მეორე პომიდრის და პომიდორი მდიდარია ბუნებრივი SPF-ით. მესამე ნიღაბი არის
ბადრიჯნის, რომელშიც შედის C ვიტამინი და E ბრძვის პირველად ნაოჭებს. კიდე გვაქვს არაქისის ნიღაბი, რომელშიც შედის ანტიოქსიდანტები და B-ჯგუფის ვიტამინები და გვაქვს რეჰანის ნიღბები. ამ ნიღბების გამოყენება სასურველია ონერით დამუშავებულ სახეზე, იმისთვის რომ მივიღოთ იდეალური შედეგი და მართლა ფანტასტიკურია. მოგეწონებათ. ახალი ფრანგული ბრენდი ესფიერი, რომელიც შემოიტანა PSP-ს სააფთიაქო ქსელმა. ეს ბრენდი უნიკალურია იმით, რომ მას ამ პროდუქტებში შედის აქტიური კომპონენტები უკიდურესად მაღალი კონცენტრაციით, რომელსაც მხოლოდ დადებითი ზემოქმედება აქვს კანზე. ერთი არის გამწმენდი კრემისებრი გელი, რომელშიც არ შედის საპონი, შესაბამისად არ აშრობს კანს. მეორე არის დამატენიანებელი ბალმი ბამბის და ქოქოსის ზეთებით, ასევე მასში შედის ომეგა-369, რომელიც ქმნის დავრცავ ბარიერს. ამ პროდუქტების გამოყენება შეგიძლიათ როგორც სახეზე, ასევე სხეულზე და ულამაზესი შეფუთვები აქვს სრულ ზომებს, რომელსაც ნახავთ PSP-ში. სებოკალმი. ეს არის ბრენდი, რომელიც ჩვენმა გამომწერებმა უკვე შეიყვარეს წინა თვეში გაგაცანით პირველად და ახლა მინდა გაგაცნოთ მათი ახალი პროდუქტები. ერთი არის ინოვაციის ხაზიდან ფიტოშრატი, რომელიც ებრძვის დაბერებას, შეიცავს ჰიალურონის მჟავას, შეიცავს ალოე ვერას წვენს და ასტიმულირებს აი ამ დამატენიანებელი სხვა კრემების ეფექტურობას. ძალიან კარგია კომბინაციაში ეს სამი პროდუქტი ერთად: დილას შრატი და დღის კრემი, საღამოს შრატი და ღამის კრემი. ამ კრემებში შედის კალენდულას ყვავილის ექსტრაქტი და აზიური ცენტელა. და მე ძალიან მომწონს ეს ბრენდი და კონკრეტულად ეს პროდუქტები და თქვენც გირჩევთ. გვაქვს ავენეს საშეტები. ეს არის სახის კანის მოვლა 3-1-ში. მაგალითად, აკვა გელი შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც სახის დამატენიანებელი, როგორც ღამის ნიღაბი, როგორც თვალის კრემი და მოგზაურობისას ძალიან მარტივია ასეთი პროდუქტის თანწაღება, იმიტომ რომ სამი პროდუქტის ნაცვლად მიგაქვთ ერთი. და მეორე არის დამატენიანებელი ბალმი, რომელიც ქმნის გამომშრალ კანზე ერთგვარ წყლის რეზერვუარს და აქედან გამომდინარე ატენიანებს მას ძალიან ხანგრძლივად, მინიმუმ 24 საათის განმავლობაში. ყველა ავენეს პროდუქტი არის ჰიპოალერგიული და არაკომედოგენური და ავენი წარმოდგენილია ისიპარის მაღაზიათა ქსელში. სიახლე ჩვენს ბოქსში და საქართველოშიც ლატვიური ბრენდი ზინტარსი. ამ ბრენდს აქვს 170 წლიანი გამოცდილება კოსმეტიკური პროდუქტების წარმოების და ყველა მათ ხაზს ჰქვია ბალტიის ზღვის სანაპიროების სხვადასხვა სახელები. მაგალითად, მზის ხაზი არის ჩვენ ბოქსში, რომელსაც ჰქვია იურმალა. დამცავი საშუალებები გვაქვს სხვადასხვა SPF-ით, SPF 15, 30, 50 და ასევე გვაქვს მზის შემდგომი ბალმი. ეს არის სოს პროდუქტი, მასში შედის პანთენოლი და ალოე ვერა და ეს ინგრედიენტები ძალიან კარგად ამშვიდებს გარუჯულ კანს. ასევე შედის ქოქოსის ზეთი და კაკაოს კარაქი და ევიტამინი, რომელიც უზრუნველყოფს ხანგრძლივი და ლამაზი ფერის შენარჩუნებას. ზინტარსის პროდუქტები წარმოდგენილია PSP-ში და ასევე ჰიპერმარკეტებში, აგროჰაბში და გუდვილში. და დეკორატიული კოსმეტიკა. დეკორატიული კოსმეტიკიდან გვაქვს ლარიცის ჰაილაითერები, ორი სხვადასხვა ფერი, რომელიც გამოდგება ასევე როგორც ილუმინატორი, როგორც შიმერი და ძალიან უხდება რუც. ჩემი ფავორიტია ეს ვარდისფერი ფერია. და ჟურნალის უკან აღდაზე გვაქვს ძალიან საჭირო ვაუჩერი ჩვენი მეგობარი კომპანია ნატალი გრუპისგან 50%-იანი ფასდაკლება სხეულის პროცედურებზე. მაგალითად, მსუბუქი ექსფოლიაცია, რომელზეც ჩვენ ვამბობთ, რომ ძალიან კარგია გარუჯვამდე 24 საათით ადრე რო ჩავიტაროთ, ან მაგალითად სხეულის შეფუთვების სხვადასხვა საჭირო ინგრედიენტებით არის ჩამონათვალი და თქვენი სურვილის სამებს შეარჩევთ ამ პროცედურას და ჩაიტარებთ 15 სექტემბრამდე.
ეს იყო ჩვენი ზაფხულის ბოლო ბოქსის შემადგენლობა და მე დაგემშვიდობებით შემოდგომამდე.